მოადგილეების კომიტეტის ხდომაზე ევროპის საბჭოს გენერალური მდივნის ტორბიონ იაგლანდის მეცხრე კონსოლიდირებული ანგარიში კონფლიქტის საქართველოში განიხილეს. ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის გადაწყვეტილებაში პირველადაა ხაზგასმული, რომ რუსეთმა კონფლიქტის ზონაში, აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში ადმინისტრაციულ საზღვართან განახორციელა მავთულ ხვართებისა და სხვა ხელოვნური დაბრკოლებების მონტაჟი, რომელიც სხვა საკითხებთან ერთად იწვევს ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა დარღვევას და აღნიშნულია მათი დემონტაჟი საოცილებლობა. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მაია ფანჯიკიძის განცხადებით ეს ჩანაწერი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან გადაწყვეტილება მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს საერთაშორისო აღიარებულ ფარგლებში. ეს გადაწყვეტილება მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს საერთაშორისო აღიარებულ ფარგლებში. ეს არის მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელი იმის გამო, რომ რუსეთი ამ ფორმულირებას ეწინააღმდეგება. მიუხედავად ამისა, ევროპის საბჭოს გადაწყვეტილებაში ეს პუნქტი არის შეტანილი. გარდა ამისა, ეს გადაწყვეტილება მოუწოდებს ადამიანის უფლებათა კომისარს, დაცვის კომისარს, იმისათვის, რომ შეისწავლოს ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტები ამ რეგიონებში და შემდეგ გააკეთოს ამის შესახებ მოხსენება.